ამ ვიდეოში მე მინდა ერთხელ რა შევაჯამოთ ყველაფერი რაც ჩვენ წინა ვიდეოების მანძილზე ვისაუბრეთ ლიმფოციტების შესახებ და აგრეთვე ბარემ 1-2 ახალი სიტყვას დავამატოთ. განხილვა დავიწყოთ B ლიმფოციტებით. B ლიმფოციტებს ეწოდება B ლიმფოციტი, იმიტომ რომ ის პირველად აღმოაჩინეს ბურსაში, ფრინველებში არსებულ ასეთ ორგანოში, სადაც ხდებოდა მათი გამრავლება, მაგრამ აგრეთვე შეგვიძლია დავიმახსოვროთ იმით, რომ ძვლის ტვინში ხდება მათი მომწიფება და bone marrow არის ძვლის ტვინი ინგლისურად და ამიტომაც B ლიმფოციტი შეგვიძლია B-ს ვაკეთებს დავიმახსოვროთ. მოკლედ B ლიმფოციტი ზედაპირზე გააჩნია ფიქსირებული ანტისხეული, იმუნოგლობულინი. და ერთი ლიმფოციტის ბელიმფოციტის ზედაპირზე შეიძლება 10000-მდე აღწევდეს ამ ანტისხეულების რაოდენობა და ეს ანტისხეული ყველა არის ერთნაირი ერთი ლიმფოციტის ფარგლებში და ამ ანტისხეულებს გააჩნიათ ვარიაბელური უბნები ზედაპირზე, რომელიც ცვალებადია სხვადასხვა ლიმფოციტების ფარგლებში და შეიძლება იყოს ძალიან ძალიან დიდი რიცხვის მიაღწიოს ამ რიცხვმა სხვადასხვა ვარიაციების და ის მიზეზი არის ის, რომ ამის მეშვეობით ამ ვარიაციების არსებობის გამო B ლიმფოციტი შეუძლია თითქმის ყველანაირი პათოგენის ამოცნობა. თუ B ლიმფოციტის რეცეპტორი, უბრალოდ B ლიმფოციტის ანტისხეული აღმოჩნდა სპეციფიკური გარკვეული პათოგენის მიმართ, ის დაიკავშირებს ამ პათოგენს და გააქტიურდება, მაგრამ იმისათვის რომ გააქტიურდეს, მას ჭირდება ერთგვარი დადასტურება ბრწყალებში, თქვა კოგააქტიურება, კოსტიმულაცია ტ-ჰელპერის მიერ, ანუ ნამდვილად რომ დადასტურდეს ის ფაქტი, რომ ეს მართლა პათოგენია და არ არის ჩვენი საკუთარი ენდოგენური რაღაც ცილა ან გარკვეული მოლეკულა, რომ არ მოხდეს აუტოიმუნიზაცია. იმისათვის რომ მას დაუკავშირდეს ტ-ლიმფოციტი, ტ-ჰელპერი, უბრალოდ ეს ტ-ჰელპერიც უნდა იყოს რეალურად გააქტიურებული, მოდით დავხვალოთ აქეთ ტ-ჰელპერი. ამ ტ-ჰელპერთან ანტიგენ წარმოდგენ უჯრედს უნდა ქონდეს მიტანილი თავის დროზე, იგივე ანტიგენის რაღაც ფრაგმენტი, იგივე პათოგენის ფრაგმენტი, შეიძლება იყოს დენდრიტული უჯრედი ან რაიმე სხვა უჯრედის მიერ იყოს მიტანილი, ანუ ანტიგენ წარმოდგენ უჯრედის როლში შეიძლება ფაგოციტი იყოს ან ნეიტროფილი ან რომელიმე სხვა ანტიგენ წარმოდგენ უჯრედი. მოკლედ ტ-ჰელპერს შეიძლება პატარა ეჩიტს აღნიშნოთ, უფრო ხშირად ალბათ პატარა ეჩიტს აღნიშნულ შეხვდებით ხოლმე. მოკლედ ტ-ჰელპერსაც გააჩნია რეცეპტორი, რომელიც ამ შემთხვევაში უნდა იყოს სპეციფიკური იგივე პათოგენისადმი. და მხოლოდ ამ შემთხვევაში მოხდება უკვე ბელიმფოციტის საბოლოო გააქტიურება და გააქტიურების შემდეგ ხო აქ დამოვიწყდა მე თქვა, რომ ეს აქ კი არ ხდება დაკავშირება. რეალურად ეს ამ დაკავშირებულ პათოგენს ბელიმფოციტისთან თქავს, დაშლის და ზედაპირზე MHC-2 კლასის მოლეკულის მეშვეობით წარადგენს ფრაგმენტს მისას და სწორედ ამ ფრაგმენტის ამოცნობა დაკავშირება ხდება T ჰელპერის მიერ. ეს არის MHC-2 კლასის მოლეკულა. ხოლო ეს იქნება T ჰელპერის რეცეპტორი, რომელიც აღმოჩნდა სპეციფიკური ამ ანტიგენის მიმართ. შესაბამისად მოხდა დასტიმულირება B ლიმფოციტისა და B ლიმფოციტი უნდა მომწიფდეს და განიცადოს პროლიფერაცია და მოგვცეს ორი ხაზი უჯრედებისა, კერძოდ ეს იქნება მეხსიერების და ეს იქნება ეფექტორი უჯრედები. ეფექტორ უჯრედებს უკვე აღარ ეწოდება B ლიმფოციტები, იშვიათად უწოდებენ, უფრო აკადემიურად გამართული და მართებული ფორმა იქნება, რომ უწოდოთ P, ანუ პლაზმური უჯრედები. და პლაზმური უჯრედები წარმოადგენენ იმუნოგლობულინების, ანუ ანტისხეულების ქარხანას, გამომავშებელ ქარხანას, რომლებიც დიდი რაოდენობით გამოიმუშავებენ იმ ანტისხეულებს, რომლებიც გააჩნდა ამ B ლიმფოციტ ზედაპირზე, ზედაპირზე ფიქსირებული, და შემდეგ უკვე ეს ანტისხეულები გადადიან ცირკულაციაში და სადაც შეხვდებიან ანტიგენს, იქ მოახდენენ მათ განეიტრალებას, ან ოფსონიზაციას, მოკლედ ლიკვიდაციას ამ პათოგენისა სხვადასხვა მეთოდებით. რაც შეეხება მეხსიერების B ლიმფოციტს, ეს უბრალოდ არის იგივენაირი B ლიმფოციტი ზედაპირზე ამ არსებული ანტისხეულით, უბრალოდ ის პერსისტირებს ძალიან დიდხანს ორგანიზმში, შეიძლება რამოდენიმე ათეულ წლამდეს კი გაჩერდეს და შესაბამისად როდესაც რეინფექცია მოხდება ან ხელახლა შეჭრა მოხდება ამ პათოგენისა იგივე პათოგენისა ორგანიზმში, მისი ამოცნობა უფრო მარტივად მოხდება, იმიტომ რომ უფრო დიდი რაოდენობით გვექნება B ლიმფოციტი, რომელსაც ეს სპეციფიკური ანტიგენი გააჩნია ზედაპირზე, უბრალოდ სპეციფიკური ანტისხეული გააჩნია ზედაპირზე. რაც შეეხება T ლიმფოციტებს, როგორც გვახსენეთ, გაგვაჩნია T ლიმფოციტების ორი სახეობა. ერთი არის T ჰელპერი, ხოლო ერთი არის T ციტოტოქსიური. მოდით განვიხილოთ რა განსხვავება ან რა მსგავსება T ჰელპერს და T ციტოტოქსიურებს შორის. ყველა T ლიმფოციტს გააჩნია T უჯრედული რეცეპტორი, იქნება ეს ციტოტოქსიური თუ ჰელპერი, და ამ რეცეპტორს ეწოდება
TSR, ანუ T cell receptor, მაგრამ TH, ანუ T helper-ს გააჩნია კიდევ დამატებითი ცილა, CD4 ცილა, ხოლო killer-ს გააჩნია CD8, ამის ნაცვლად CD4-ის ნაცვლად, შესაბამისად ამის გამო T helper-ს ხშირად CD4, ანუ CD4 plus, ხოლო T ციტოქსინს კი CD8 plus ლიმფოციტებსაც უწოდებენ. მეცებში ცალსახადო ერთგვარად CD4 მხოლოდ ტ-ჰელპერს გააჩნია, იმიტომ რომ როგორც ასეთი ჯერ ყველაფერი არ არის გამოკვლეული და საკმაოდ აქტიური კვლევის საგანი არის იმუნოლოგია ზოგადად, სფერო დარგი იმუნოლოგია, მაგრამ ზოგადად ყველაზე ხშირად CD4-ს ვაწყდებით ტ-ჰელპერზე, იმიტომაც CD4 პლუსი უჯრედი არის ტ-ჰელპერი, ანუ ტ-ჰელპერი, ანუ TH-ს შეიძლება შეგხვდეთ ჩანაწერი CD4 პლუსით, აი ასეთი, და უნდა მივხვდეთ რა საუბარია ჰელპერზე, ხოლო თუ ჩვენ შეგხვდება ჩანაწერი T CD8 პლუსი, ან CD8 პლუსი, მაშინ უნდა მივხვდეთ ეს არის T ციტოტოქსიური. რას განაპირობებენ ახლა ეს CD4 ან CD8? CD4 განაპირობებს იმას, რომ T ჰელპერი ზოგადად ეს T ლიმფოციტი უფრო მარტივად დაუკავშირდება MHC-1 კლასის, უბრალოდ MHC-2 კლასის მოლეკულას, კომპლექს MHC-2, ხოლო CD8 განაპირობებს MHC-1-თან დაკავშირებას. MHC-2-ის მეშვეობით ხდება ძირითადში ანტიგენ წარმდგენი უჯრედების მიერ დაკავშირება და როგორც წესი ეს ხდება უჯრედგარე არსებული პათოგენებიდან წარდგენა, APCS, ანუ ანტიგენ წარმდგენი უჯრედების მიერ უჯრედგარე პათოგენი. ხოლო MHC-1 არის ნებისმიერი ბირთვიანი უჯრედი და ეს ხდება უჯრედშიგა პათოგენის მიერ, თუ პათოგენის არსებობის შემთხვევაში. მაშ სადამე ტ-ჰელპერი უჯრედები რეაგირებენ უბრალოდ MHC-2 კლასის მიერ, MHC-2-ის მიერ წარდგენა ხდება პათოგენებისა, რომლებიც ძირითადში უჯრედულ სითხეებში ხვდებიან, უბრალოდ ქსოვილმან სითხეებში ენდა ცირკულირებენ, ხოლო MHC-1-ის მეშვეობით კი წარდგება უკვე უჯრედშიგნით არსებული პათოგენის ცილები. ორივე შემთხვევაში, ან როდესაც გააქტიურდება ტ-ლიმფოციტი, იქნება ეს ჰელპერი თუ ციტოტოქსიური, ორივე შემთხვევაში მიიღება ორი ხაზი უჯრედებისა, მეხსიერებისა და ეფექტორი უჯრედები. მეხსიერების უჯრედები ორივე შემთხვევაში იქნება უჯრედები, რომლებიც ხანგრძლივად პერსისტირებს ჩვენს ორგანიზმში და უფრო მყისიერად გამოიწვევენ იმუნურ პასუხს იგივე ანტიგენთან ხელახლა შეჯახების შემთხვევაში, ეს ყველაზე 5 წლის შემდეგ იგივე პათოგენი რო შეიჭას ორგანიზმში, უფრო მარტივად და სწრაფად აღიძრება იმუნური პასუხი იმის გამო, რომ ამ პათოგენისადმის სპეციფიკური იმუნური უჯრედები, კერძოდ ლიმფოციტები, ტ-ლიმფოციტები უკვე არის არსებული იქ და უფრო მარტივად შეიცნობენ და გაანადგურებენ. რაც შეეხება ეფექტორს, ტ-კილერი ანადგურებს უშუალოდ, ეს იქნება დავირუსებული უჯრედი, იქნება ეს თუ სიმსინურად გადაგვარებული უჯრედი, მოკლედ იმ უჯრედს, რომელსაც უკვე MHC-1 კლასის მოლეკულა აქვს გარეთ გამოტანილი პათოგენთან ერთად, უფრო ანტიგენთან ერთად. ხოლო რაც შეეხება ეფექტორ T-helpers, ის ააქტიურებს B-უჯრედს, B-ლიმფოციტს და აგრეთვე წარმოქმნის ციტოკინებს. ციტოკინები კი არის ერთგვარი განგაშის ზარი ორგანიზმისთვის, რომ არის პათოგენი შემოჭრილი და ეს სხვადასხვა ციტოკინები დამატებითად გააქტიურებენ უკვე გააქტიურებულ ან ჯერ გაუაქტიურებელ იმუნოკომპეტენტურ უჯრედებს და შესაძლოა უფრო ეფექტურად წარიმართება იმუნური პასუხი.